ეს ალბათ ეთერშია გადაცემა პოზიტივი თბილისის სტუდიიდან. ჩვენთან დღეს სტუმრადი იმყოფება ნინო ადამაშვილი, მსახიობი, ასევე ძალიან კარგი ჟურნალისტი და კიდევ ნინო ადამაშვილი ერთ-ერთი კონკურსით გაიცნო, მის მკერდით გაიცნო ქართულმა მაყურებელმა. მოგესალმებით ნინო. და მინდა დავიწყოთ ჩვენი დიალოგი. თქვენ მსახიობი ხართ პროფესიით, მაგრამ ჟურნალისტადაც მუშაობთ და მაინტერესებს პირველად საიდან გაგიცნოთ და როდის ქართველმა მაყურებელმა? ან პოპულარობა რა მოგიტანათ, ასე ვთქვათ. კი, ახლა თქვენ გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მინდა მოგილოცოთ ეთერში გასვლა, როგორც ვიცი, ეს არის ახალი ტელევიზია, სახელწოდებით პოზიტივი, ხო? კი. მინდა წარმატებები ვუსურო თქვენს არხს. აი თქვენ წეღან ახსენეთ კონკურსი, ხო, მაგრამ ეც როგორ არის, თვლად ასეც არ ყოფილა, იმიტომ რომ ანუ კონკურსამდე მე ვმუშაობდი ნუ ერთ-ერთ ტელევიზიაში, სადაც ვიყავი აქტიურად სერიალებში, სკეჩებში, ვიდეო არტებში და ასე შემდეგ. წარმოდგენილი მე მეორე ტელეკომპანიაში, ეხა კიდე ვმუშაობ მესამე ტელეკომპ, ანუ პარალელურად მე ყოველთვის ვმუშაობდი გასართობ არხებზე, ეს იქნებოდა ღამის შოუს ტიპის გადაცემები, არტები, სერიალები თუ ასე შემდეგ. და ეს კონკურსი უკვე იყო მოგვიანებით, მაგრამ კონკურსამდე, ანუ მე ესე ვთქვათ, კარიერა მქონდა და მე ყოველთვის ვაკეთებდი ჩემს საქმეს. უბრალოდ ეს კონკურსი მაპატიეთ გამოთქმის და ესე ვთქვათ, რაღაც ხოხმაზე გავაკეთე და ანუ ჰობის გამართლა რა, ანუ დღემდე სკანდალებში არის და რაღაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ მიიღო საზოგადოებამ და უკვე იციან, რომ ტარდება და ეხა არ ვიცი რამდენად ყოველ წელს ჩატარდება, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ კონკურსანტების პრობლემა არ ხდებით, ანუ ეს კონკურსი არის დიდი და ლამაზი მკერდის კონკურსი ზოგადად, ესე არის, ესე ტარდება სხვა ქვეყნებში და მე რაც გავაკეთე თითქმის იდენტური იყო. და საქართველოში არ ვიცი, ან არა აქვთ მკერდი, ან ვისაც მკერდი აქვს თვითონაც ძალიან ფულფულები არიან და მე არა მაქვს პრობლემა, რომ ისეთები მივიღო, როგორებიც არიან, მაგრამ თვითონ ხო კომპლექსი აქვს თავიანთი პარამეტრების და რაღაცნაირად გამოდის ისე, რომ სულ მოდიან ხოლმე გოგონები, რომელსაც მკერდი ნუ არ აქვს, ძალიან პატარა მკერდი აქვს და ამის გამო რომ მის დეკოლტე დავარქვით. მაგრამ ვფიქრობ, რომ ამის მიუხედავად მაინც რაც არის ამ კონკურსის ფაბულა არის, რომ ნუ თუ კონკურსანტებს მკერდი არ ექნება და ეს კონკურსი დაემსგავსება მის და მისტერ თბილისს ან მის საქართველოს ან ასე შემდეგ რომელიმე ესეთ სტანდარტულ კონკურსს, სადაც არის პარამეტრები 90-60-90-ზე, მაშინ აზრი არ ექნება. ყოველ შემთხვევაში აზრი არ ექნება, რომ ყოველწლიურად ჩატარდეს. და როდესაც ეს კონტინგენტი მოგროვდება და იქნება მზაობა და იქნებიან კონკურსანტები აბსოლუტურად იდენტური პარამეტრებით, შეიძლება რომ ჩატარდეს. და ეხა ყოველწლიურად ვატარებ, წელსაც ვატარებ, ალბათ სექტემბრისთვის გვექნება ფინალი. მაგრამ ნუ რა აზრი აქვს ჩატარებას, ხო? და ეს კონკურსი, ანუ მის მკერდი 2016 წლის გამარჯვებული ხა ბრძანდებით თქვენ და ანუ 2016 წლიდან ტარდება თუ უფრო ადრე? არა, ვინ გითხოთ რომ მე გამარჯვებული ვარ? არასწორი ინფორმაცია გაქვთ, იმიტომ რომ მე ვარ დამფუძნებელი ამ კონკურსის, პროექტის დირექტორი. ანუ 2016 წლიდან ტარდება ეს? ტარდება, მაგრამ მე დავაფუძნე, ანუ კონკურსი დავაარსე, შეურო დავარეგისტრირე და ყველაფერი და ვარ მე ორგანიზატორი და იდეის ავტორი. და ჩემი თანაორგანიზატორი იყო სოსო კავკავაშვილი, ეს დი ჟურნალისტი არის, რომელიც ჩემი მეგობარია და ყოველთვის იქნება და ყოველთვის მეხმარება ხოლმე, როცა რაღაც. მაგრამ ანუ მე კონკურსანტი არასოდეს არ ყოფილი ვარ მართლა. კარგი, ანუ თქვენ ამბობთ, რომ კარიერაში გარეგნობა დაგეხმარათ. დამინტერესდი, ანუ რას აკეთებთ იმისას, რომ სულ გამუდმებით ფორმაში იყოთ? Ну, ай, რა ვიცი, ჩვენ ერთად რა თქმა უნდა გარეგნობაც ეხმარება ადამიანს, რომ მიაღწიოს იმას, რაც სურს. კი, ანუ მარტო გარეგნობა ჩემ შემთხვევაში მართლა არაფერ შუაში არ იყო, თუნდაც ის არის დასტური იმისა, რომ დღეს მე ერთ-ერთ საკმაოდ რეიტინგულ ტელეკომპანიაში, ისევ თქვენივე თხოვნით, ნუ ზოგადად სამსახურებს და ასე შემდეგ არ დავასახელებ, მაგრამ ეს ყველა მიცის, ეს ტელევიზია, რომელიც არის რეიტინგის პიკზე, ასე რომ ვთქვათ, იქ მაქვს ჩემი საავტორო გადაცემა, რომელსაც აქვს, ნუ აი ძალიან დიდი ნახვები და არის ერთ-ერთი რეიტინგული გადაცემა
გადაცემა და მოვფიქროფ, რომ ადამიანი თქვენ გადაცემას და მოვფიქროფ, რომ კონდეს ალბათ ნული ზომა მკერდი ან 1 ან 2 ამ გადაცემას მაინც ექნებოდა რეიტინგი, იმიტომ რომ რესპონდენტებთან ძალიან კარგად ასე ვთქვათ, ხუმრობთ, ვახუნჯობთ, ვერთობით და ანუ მაყურებელსაც უქნით ხალისიან და ხო, ხალისიან და მხიარულ განწყობას, ესე რომ ვთქვათ და კერდი ერთ-ერთი ფაქტორი და ზოგადად გარეგნობა ერთ-ერთი ფაქტორი არის, როგორ არა, იმიტომ რომ მე განსხვავებული ვარ და მე შეება სხვებს არ ვგევარ, ბევრს არ ვგევარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანს თუ არ გააჩნია ნიჭი და თუ არ გააჩნია ინტელექტი, მარტო ეს, ანუ მე ხო მოდელი არა ვარ, რომ გავიარ გამოვიარო, ну, მე ჩემს საქმეს ვაკეთებდი და სხვათა შორის ძალიან მორგებული და ორიენტირებული ვარ ჩემს საქმეზე. იქიდან გამომდინარე, სხვადასხვა ამპლუაში მიწევს ხოლმე ყოფნა. როგორც მიწევდა სერიალებში და სკეჩებში, ესევე მიწევს ჩემს გადაცემაში სხვადასხვა ამპლუაში ყოფნა. შემიძლია რომ ვიყო მოვირგო ზღარბის ამპლუა, შემიძლია მოვირგო დედოფლი, შემიძლია მოვირგო მეძავის, ქუჩის ხვეტავის და ასე შემდეგ. არაფერზე არ მაქვს არც პრობლემა, არაფერზე არ მაქვს კომპლექსი და ვაკეთებ ჩემს საქმეს ისე, როგორც უნდა აკეთებდეს თავის საქმეს. პროფესიონალი ასაკულარია. და მე მაინტერესებს რამდენი ეტაპისგან შედგება თქვენი კონკურსი და ანუ სხვადასხვა ეტაპზე რა კრიტერიუმებით აფასებთ, ანუ როგორ რა კრიტერიუმებით გადადიან შემდეგ ეტაპზე თქვენი მონაწილეები. აჰა, იმდენი მონაწილეები ჩვენ არ აკყვავს რომ შემდეგ ეტაპზე. მაგრამ კონკრეტულად რამდენი მონაწილე გყავთ მაინც რომ პირველ ეტაპზე. ხო, რო გადავიდნენ, ხო, არა, ეს ამასაც უამ ვინც არის რომ იცოდეს უბრალოდ. იცი როგორ არის, კასტინგი გვაქვს ხოლმე და ამ კასტინგზე პირდაპირ ვარჩევ და შეიძლება მე იქიდან გამომდინარე ყველაფრით არასტანდარტული კონკურსია, მოვფიქროფ რომ თუ რაღაც კონტინგენტი გადარჩეულია უკვე და ვიღაცა გამოჩნდა რომელიც არის ეფექტური და შეგვიძლია რომ ჩავსვათ, მე შეგვიძლია რომ ჩავსვათ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხოლმე ფოტოსესიები, ვაკეთებ სიუჟეტებს და ასე შემდეგ ამ კონკურსის ირგვლივ და მე გვაქვს უკვე ფინალი და შეგვიძლია ხოლმე რომ ფინალამდე, ну, რა თქმა უნდა, ჩავსვათ, ну, ერთი კვირით ადრე მაინც და მე მიიღო სამან მონაწილეობა იმაში, რაც გავაკეთებ თელი კვირის მანძილზე. აჰა. ანუ ეს მხოლოდ თელი ეტაპი კონკურსის განმავლობაში მხოლოდ საცურაო კოსტუმით ახდება დემონსტრირება თუ სხვადასხვა ფორმაში? არის კოქტეილის კაბები, იყო ასევე საპატარძლო კაბები, საღამოს კაბები, ერთხელ იყო ეროვნული სამოსი კიდე, ну, ქალბატონებისთვის და რა ვიცი. არ არის ეს ჩვეულებრივი კონკურსი, ანუ 4 ლუკი უნდა წარვადგინოთ ჩვენს. ანუ როგორც სხვა კონკურსებზე ელემენტები. კი, უბრალოდ ჩვენს კონკურსებზე არ ხო, არა აქვს ვიღაცას ნული ზომა მკერდი ან 1. უბრალოდ კრიტერიუმები არ არის თქვენთან. ხო, 4 ან 6 ან 7, რა ვიცი. უბრალოდ ეგ მომენტი არის, რა მეტი არაფერი. მცირე სარეკლამო პაუზა შემდეგ დაგებრუნდებით და გავაგრძელებ ჩვენს თემას. აუცილებლად დროები. შეგახსენებთ ჩვენს SMS ნომერს 3915315, ასევე შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2909-3633 და თუ რაიმე გაინტერესებთ, შეგიძლიათ კითხვებს დაგუსვათ და შეზდებს დაგარად გიპასუხებთ. ეხლა კი დაუბრუნდეთ ჩვენს დიალოგს. აი, რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ? სამომავლოდ, არ ვიცი, ამ კონკურსს. თქვენ გადაცემას უკავშირდება თუ ანუ კონკურს, ან თუ კიდევ სხვა გეგმები გაქვთ რამე? რავი, ჯერჯერობით ამ ეტაპზე, ну, ამ გადაცემას ვაკეთებთ. აგვისტოშიც იქნება გადაცემები. ჩვეულებრივად, ცოტა ხანი ალბათ დავისვენებთ, მაგრამ გადაცემები გავაჩვეულებრივად, მაინც კვირაში ერთხელ გადის ჩემი გადაცემა მეჯერ არა. და კონკურსიც ალბათ უფრო სექტემბერში, იმიტომ რომ ივლისში კი მინდოდა, მაგრამ რაღაც ყველა გასული არის ქალაქიდან და იქიდან გამომდინარე, რომ არასტანდარტული კონკურსია, ანუ როცა გვიხერხდება, მაშინ ვატარებთ ესე, რომ არ გვაქვს ეს დაშტამპული, ხო, რომ აი იქნება მაგალითად
20 ივლისს 21 საათსა და 30 წუთს, ანუ ეგეთი რაღაცების შორს არის ჩემგან რა. ანუ წინასწარ დავაანონსებთ რა საკურველი რამდენიმე დღით ადრე. Ну, მოვლენ ტელევიზიები და თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი რეიტინგი აქვს და თქვენც დაგპატიჟებთ, თქვენ ტელევიზიასაც დაუპატიჟებთ აუცილებლად. იქ არის ხომ ფაქტობრივად ყველა თითქმის ყველა ქართული ტელევიზია, რუსული, უკრაინული, აზერბაიჯანული, სომხური და სხვათა შორის ჩვენი კონკურსი. ასე ფაქტობრივი პროექტია. კი, კი, კი. ანუ განსაკუთრებით DSTS-ში არსებული ბევრი ტელევიზია მოდის ჩვენთან და აშუკა. სხვათა შორის ჩვენი კონკურსი არის ერთადერთი, რომლის შესახებაც სიუჟეტი გავიდა ერევანში სომხური არხის საზოგადოებრივ მაუწყებელზე. აი ეს გადაცემა ატვირთული მაქვს, შემიძლია კიდევაც რომ დაგიგინკოთ, რომ ნამდვილად გავი. სასომხეთში სადაც ესეთი კონკურსი ჯერ ერთი რო არ ტარდება, და მერე კიდე ესეთი სიუჟეტები სხვა ქვეყნის შესახებ არ გასულა. თვითონ იმ ჟურნალისტმა თქვა, ვინც იყო, და სხვათა შორის ეს ყველაფერი მოხდა იმის ფონზე, რომ საქართველოში ჩვენმა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა არაფერიც არ გააშუქა და ერთადერთი ტელევიზია არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელსაც ოფიციალურად ძინავს და თუ საზოგადოებრივია, როდესაც ესეთი რეიტინგული და ესეთი მასშტაბური კონკურსი ტარდება, რავი, რატო უნდა ეძინოს, მაგრამ აი ძინავს, ანუ ისინი არ აშუქებენ. სამაგერო სომხურმა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გაუშვა ვრცელი სიუჟეტი თავისი ინტერვიუებით, თავის თარგმანით და ყველაფრით გაუშვა სომხურ არხზე, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი სომეხ ხალხს პირველ რიგში და სომხური საზოგადოებრივი მაუწყებლის დამფუძნებლებს. სახელები და გვარები არ ვიცი, მე ვაპატიეთ, მაგრამ მაინც მადლობას ვუხდი მათ. აი, თქვენი წარმატების ფორმულა რა არის? თან მოყოლებული სავარ, ანუ რომელი ასაკიდან დაიწყეთ ეს აქტიურობა? აქტიურობა 20 წლის ასაკიდან დაიწყეთ. და იქიდან მოყოლებული, აი რა, რას თვლით, რომ თქვენი წარმატების ფორმულა რა მიგახწევინა წარმატებას? არ ვიცი, ალბათ მაინც ბედი, ღბალი და ის, რომ ყოველს მოუწოდებს სხვათა შორის, ვინც არის მნიშვნელობა არ აქვს, თქო, სახიობია, ჟურნალისტია თუ მეპურია და პურსაცხობს თუ ამჟამად, თავის საქმე უნდა გააკეთოს დიდი სიყვარულით, დიდი სითამამით და ყოველგვარი კომპლექსების და აკრძალვების გარშე. აი მე მჭირს ეგეთი რაღაცა, რომ ვიღაცამ თუ რაღაცაზე დამტუკსა, მაგალითად ეს იქნება ჩემი ხელმძღვანელი, ჩემი ოჯახის წევრი თუ ასე შემდეგ, რომ აი ეს არ მომეწონა, ან იქ ეს რატო გეცვა, ან რატო დაუსვი მაგალითად იმას ისეთი კითხვა, რომ ანუ ერთ-ერთ ქართულ რეჟისორს დაუსვი ეგეთი კითხვა, რომ რომელიც ეროტიულ ფილმებს იღებს, რომ ორგაზმი შენი ნება რო იყოს, ორგაზმს რამდენი ხანი გაიხანგრძლივებდით, თქო რა ეგეთი კითხვა გქონდა და ძე. აი რატო დაუსვი სირცხვილი? ანუ ესეთ რაღაცებით რომ ტუქსან ხო, მე რო კომპლექსდები და ანუ ვეღარ ხუმრობ კარგად და არ ვარ კაი განწყობაზე. და მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ თქვენი საქმე აკეთოთ სიყვარულით, თქვენი საქმე აკეთოთ პროფესიონალიზმით და იქიდან აკეთოთ, იქიდან გამდინარე, რას თქვენი შინაგანი მედან მოდის და რას თქვენი გულიდან მოდის და რასაც თქვენი გული, განგება და პლანეტები და ასე შემდეგ გეუბნებია, რომ აი ესე უნდა გააკეთოთ. და ალბათ ღმერთის ხელიც ურევი ამ ყველაფერში, იმიტომ რომ მე ზოგადად მორწმუნე ადამიანი ვარ და რაც უფალს არ უნდა, ის არ მოხდება ჩემი აზრით. და აქედან გამომდინარე, კარგზე მაქვს საუბარი რა საკურველია და არა ბოროტ ძალებზე. აქედან გამოდინარე, როდესაც ხელი გეწყობათ და რაღაცას აკეთებთ და რაღაცას წვალობთ, უნდა მიუშვათ თქვენი თავი, ანუ როგორებიც ხართ, რეალურად ისეთები უნდა წარმოჩინდეთ. იცი რა, იმან ისმითხა, რომ მოდი ესე ჯობია, ეგ არ არსებობს. შე როგორი ხარ? თქვენს გადაცემაში იქნება თუ თქვენს გუნდში, რომელსაც თქვენ აკეთებთ და რომელს ხელმძღვანელი თქვენ თვითონ ხართ, ყველაზე მნიშვნელოვანი პერსონა ხართ თქვენ. აი ეს დაიმახსოვრეთ ჩემგან ნინო ადამაშვილისგან. აი ეს არის ერთ-ერთი წარმატების საიდუმლო ჩემი აზრით. აი შენი აზრით საქართველოში რომელი უფრო დაფასებულია, ნიჭი, შრომა თუ გარეგნობა? ჩემი აზრით საქართველოში, რავი, გარკვეულწილად ყველაფერი დაფასებულია. გარეგნობასაც წვლილი შეაქვს ალბათ. თან თუ არაორდინალური გარეგნობა გაქვს, მით უმეტეს, მაგრამ თუ ადამიანს არ გააჩნია კიდევ ამბობ ქარიზმა და არ გააჩნია
აი როგორ თქვა ვთქვი ჟილკა როგორ არის ქართულ აი ეგეთი ხო ცხოვრების მუღამი თუ არ აქვს და იმ კონკრეტული პროექტი იქნება თუ წარმატების რაღაცა პატარა ნუ ამოცანა რაც უნდა რომ გააკეთოს თუ იმისი მუღამი არ აქვს და ძალიან არ უნდა მაშინ ვერაფერსაც ვერ გააკეთებს და თუ ძალიან უნდა როდესაც რაღაცას ვცდილობ აუცილებლად გამოგე ოღონდ ეს არ უნდა იყოს ბინძური მეთოდებით იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე ჩემ თავზეც რომ და რაც აბსოლუტურად სიმართლეა და ვინც მე ვიცნობს ყოლამიც რომ არასოდეს ბინძური მეთოდებით არ მიმიღწევია კარიერას და არ მიბძოლია იმისთვის რომ ნუ ბევრი სერიოზული ток-შოუს ტელეწამყვანი არსებობს ჩვენ ქვეყანაში და სხვა ქვეყნებშიც, რომელთაც მე ვიცი, რომ ხარკი არის ეს მათთვის. მე ვიცი, რომ აი თუნდაც ახლა რანაირად უნდა დაასახელო, მაგრამ თუნდაც ვიცი მე 1-2 წამყვანი ისეთი, რომელსაც ძალიან წარმატებულია და ძალიან ვაუ, მაგრამ იყო ისეთი პერიოდები, როდესაც საკუთარ მეუღლეს ა ნუ ერთი ადამიანი თქვათ გვერდით ედგა მეორე საკუთარ უახლოვეს და ისინი რა სიბინძურებსაც აკეთებდნენ და რასაც აკეთებდნენ ესენი ეხმარებოდნენ და აშუქებდნენ და პირდაპირ იყვნენ ჩართულები ამაში და მე ამ ყველაფერმა რო დაღალა და უკვე რო ყველაფერი ანუ ცოდვის სახით ხრებზე რო დააწვა ეხა ცდილობე რომ რა შეიძლება მეტი სიკეთე გააკეთონ დები რა ღმერთმა ქნას ყოველს ყოველფერი შეუნდოს, მაგრამ ჩემი აზრით ბინძური მეთოდებით ბძოლა კარიერისთვის და წარმატებისთვის და ცოდვილი მეთოდებით არ არის გამართული. კი, შენ გირჩევნია რომ შენი სიყვარული დათესო და შენი ადამიანობა დათესო, მე ჩემ თანამშრომლებთან მიმართებაში და ყველასთან მიმართებაში, სადაც ეს კონკურსი იქნება თუ პროექტი თუ მნიშვნელობა არ აქვს, ბევრ ადგილას გამიკეთებია რაღაცები, ყოველთვის პატივს მცემენ და დღესაც სადაც მუშაობ პატივს მცემენ, ჩემი სიყვარულიდან გამომდინარე, ჩემი მეგობრობიდან, ჩემი ერთგულებიდან და იქიდან გამომდინარე, რაც მე მათთვის გამიკეთები. ადამიანობაზე მაქვს საუბარი და არა ის, რომ მე სადღაც რაღაცა ბინძური ხრიკი მათ სასარგებლოდ გავაკეთე და მე ქულები დავიწერო. არა, როდესაც შინაგან მეს გამოავლენ და მოსიყვარულე ხარ და პატივს ცემ და ის ადამიანები შენთვის ძურფასები არიან და თუნდაც სიტყვიერად გამოხატავ ამას და თუნდაც გვერდზე დგომით გამოხატავ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ ბინძური მეთოდებით წინ ვერ წახვალ და შემოგიბრუნდება უკან ყოველთვის. ცუდად, კი. აი, რა სული შენს ყველაზე დიდ მიღწევას ცხოვრებაში? ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა ცხოვრებაში მაინც თუ რო არიან ჩემი შვილები. იმიტომ რომ ორი არაჩვეულებრივი შვილი მყავს. 9 წლის ანასტასია და 7 წლის ნიკოლოზი. სხვა შორის ჩემი ქალიშვილი არის საქართველოს ჩემპიონი. ბავშვთა ნაკრებში ასაკურველია მხატვრული ტანვარჯიში. საქართველოს სახელით უკვე 2 წელი არის, რომ პირველ ადგილზე გადის. და ძალიან ბევრ შრომობს და ჩემ შვილსაც ვეუბნები იგივეს, რომ ეხა იქიდან გამომდინარე, რომ მე დედაშენი ვარ და მე სადმე რაღაცა საქმე ჩაგიწყო, რომ მე ან ცეკვანი ვარსკვლავში იცეკვანისვით, ან სადღაც შეიძლება რაღაცი სიტყვაზე ვამბობ, რომ მე დედა ვარ და რასაკურველი ვალდებული ვარ დაგეხმარო, მაგრამ შენ თუ არ იქნები პროფესიონალი და შენ თუ შენს თავზე ძალიან ბევრს არ იმუშავებ, მე ვერაფერს ვერ გაგიკეთებ შენ. და ბავშვი ანუ მივიდა უკვე იმ ინსტანციამდე, რომ დღე და ღამე ვარჯიშობს, შრომობს. და მე YouTube-ში უყურებს იქ, რასაც ეს ქართველი წუთნელები ასწავლიან და უყურებს სხვადასხვა ვიდეოებს, როგორ გამოდიან სხვადასხვა შეჯიბრზე, სხვადასხვა ქვეყნებში ბავშვები და ცდილობს რომ უფრო მეტი და პირიქით მასწავლებელს უნდა რომ მოდი ეს ნომერი დავდგათ, მოდი ესეთი დავდგათ, რატო ვარ სტამპირებულები, ანუ რატო ვარ ტაბუდადებულები, რომ მაინდამაინც ეს საბჭოთა კავშირის ნომრები უნდა დაიდგათ. აი ნახე ჩინეთში რა ხდება, აი ნახე ფილიპინებში რა ხდება, იქ რა ხდება, აქ რა ხდება. ხო, მოდი ჩვენ დავდგათ ესეთი რაღა ნომრები და ხო, თავაზობ სხვა შორის ბოლო ნომერი რომ ნახე, რაღაცნაირად ნოვატორული იყო და არაკომუნისტური იყო და რაც მე ძალიან გამეხარდა. ძალიან კარგია ესეთი ახალგაზრდა თაობა რომ მოდის და აი რთულია შენი სიმპათიების მოპოვება, ან ადამიანის გაცნობისას რას ანიჭებ ოპერატოსობას, ან მარტივად შეგეძლო თორა ადამიანის ამოცნობა? ადამიანის ამოცნობა შემიძლია, კი, მაგრამ ისეთი ფაქტებიც ყოფილა, რომ ძირთად ეგრე ხდება ხოლმე, რომ თუ უბრალოდ ის ვისწავლე, როგორ უნდა განვასხვაო, ანუ თუ ადამიანს გაიცნობ და არის შესანიშნავი, ფანტასტიკური და ფიქრობ, რომ აი
როგორ ხა ერთი თვი ამ ადამიანთან ვურთიერთობდა, ერთი მინუსი რანაირად არ ქონდა. და მე აღმოჩნდა, რომ ის ადამიანი არის ძალიან ნოლი და ძალიან ცუდი ადამიანი და ნაძირალად. რომელიც უფრო გეჯიჯღინება, რომელიც უფრო ტვინს გიბურღავს, უფრო რთულად იწყება ურთიერთობა და უფრო რაღა უფრო მე იმასთან უფრო მეგობრული ურთი, ანუ ეგრე არის, აბა დაფიქრე. ის უფრო უკეთესი და უფრო უერთგულესია და მე ვარ უერთგულესი ადამიანი ჩემი ოჯახის წევრებისთვის, ჩემი მეგობრებისთვის, ჩემი გუნდისთვის, არასოდეს არ მიღალატი არავისთვის. უბრალოდ თუ რაღაც მთავრდება და ვეუბნები, რომ მე ეს აღარ მინდა და დამთავრდა ეს ეტაპი, ხო, ჩვენ ცხოვრებაში მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება, ის არის დამთავრებული და თუ მე მიყვარს და მინდა მასთან ურთიერთობა, მეგობრობა, თანამშრომლობა თუ ასე შემდეგ, მე მას არასოდეს არ ვუღალატო. ყოველ შემთხვევაში იმ სიმწარესაც ალალად ვეთქვი, რომ მოდი იცი რა, არ მინდა და всё. და მე რო უერთგულესი ვარ შესაბამისად ადამიანებისგანაც ვითხოვ ერთგულებას და რავი, ძალიან ცოტა მეგობარი მყავს მართლა, რომელიც სუთიძე ჩამოსათვლელი ალბათ, რავი, 4-5 შეიძლება 5-იც ბევრია. ეხა 5 ვამობ და კიდე რომ მომიწოთ, მე შეიძლება 3 ვთქვა. მე ვთქვი, რომ მეგობარი მართლა ცოტა უნდა გყავდეს, იმიტომ რომ ნამდვილი მეგობარი ცოტაა და არა ბევრი. კი, იმიტომ რომ ყველაფერი არის ფულზე, იმას ბევრი ფული აქვს, იმას კაი პონტი აქვს. არა, ეგრეა, კი, აი თუნდაც ქართული შოუ ბიზნესი აიღო, რომ იმას ბევრი ფული აქვს, იმას ის აქვს, ამას ეს აქვს. და რაღაცა პონტის გამო ყოველას უნდიხარ რა, ესე რომ ვთქვათ. და მე ვფიქრობ, რომ ადამიანური ურთიერთობები ძალიან დაიკარგა და რავი, დედა ჩემა, მე მადლობა მინდა გადავხადო ჩემ მშობელ დედას, რომელმაც ესეთი გამზარდა უბრალო და ადამიანული და ოფისებ ადამიანურ ურთიერთობებს და არასოდეს ჩემ შვილებსაც იმას ვასწავლი, რომ არასოდეს არავის არ უნდა უღალატო. ვალდებული არ ხარო, ყველა გიყვარდეს, ყველა გინდოდეს, ყველასთან ითანამშრომლო, ყველასთან იმეგობრო და ამ შემდეგ. ძალიან მარტივი გამოსავალი არსებობს, არ მინდა, მორჩა, არ სიამოვნებს და всё, არაღალატით, არამოტყუებით, არამედ პირისპირ. ხო, მაგრამ აი ესეთი ხალხია და ბევრი არის სამწუხაროდ. რა ჩვენს ირგვლივ. აი როგორ ფიქრობ, კარიერაში უფრო გაგიმართლა თუ პირად ცხოვრებაში, თუ თანაბარი რაოდენობით ორივეში? რა ვიცი, ალბათ თანაბარი რაოდენობით, მაგრამ მე კიდევ თქვი, რომ ან ჩემ პირადზე ხომ ესე და არ საუბრობ, მაგრამ ერთადერთი რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის არიან ჩემი შვილები და რასაკურველია, რომელსაც ვაყენებ ჩემს კარიერაზე მაღლა. არიან ჩემი შვილები, რასაკურველია და ნუ დანარჩენი ხა მეუღლეზე საუბარი და შემდეგ ნუ არ საუბრობ ხომ და არ მინდა მაგ თემას ახლა არ შევეხები. აა და ძლიერ ქალად თუ თვლი თავს? ძლიერ ქალად თვლი, კი, მე რო ძლიერი არ ვიყო ხა აქ ანაირად ვიჩნდებოდი. იმიტომ რომ რაც მე ზოგადად გადავიტანე, თუნდაც ამ კონკურსის გამო, თუნდაც აი ამ რეფლექსის გამო, ესე რომ თქვა სტერეოტიპების ხრევის გამო, იმის გამო რომ ესეთი ვარ და ხალხო, მეხუთე მეექვსე კლასიდან ალბათ ყოველთვის ისე განსხვავებული ვიყავი კლასში და მაგასაც ვამბობ, არ მალავ. აი აგერ ვიტყვი თქვენ ეთერში ექსკლუზიურად, რომ ბულინგის სხვერპლიც ყოფილვა, რომ კომპლექსი ქონდა თქვენი მკერდზე. არა, როდესაც გაბულინგება, როგორ არ გექნება ახლა კომპლექსი, რომ ანუ ყოველას კლასში აქვს რაღაც, ну, ეს მეხუთე მეექვსე კლასში ისე ზოგადად თქვი რა, ახლა სიტუაციის განმუხტვის მიზნით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როდესაც სხვას არ გევხარ და მაღალ კლასებში ყოლას რაღაცა ისეთი ნული ზომა და ერთი ზომა მკერდი აქვს და შენ უცბად ამ ხელა მკერდი გაქვს, ну სხვანაირად გიყურებენ, რაღაცა დაქცინიან, რაღაც აბუჩად გიგდებენ, რომ ან თვლიან, რომ შენ ანომალიური ხარ და მათ არ გევხარ და ძალიან ცუდია ეს რა, ცუდია და მე ვიცი, რომ დღემდე სკოლებში ესეთი რაღაცები ხდება და მე ხარ სუ დამცირებული, ხარ შეურაცხყოფილი, გინდა რომ ეს კერდი არ ქონდეს, ხრებში მოხრილი ხარ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ვიცი, ეხა მეც მაქვს ბეჭების პრობლემა, ბევრი ადამიანი ვიცი, რომ საერთოდ ამ ბულინგის გამო დღემდე ანუ ხერხემალზე პრობლემა შექმნა და უკვე
აღარც ხდება ამ პრობლემით, იმიტომ რომ ხერხემალი ოცოც მოიხრება. ეგეთი ერთი გამოთქმა არსებობს, რომ კუზიან სამარე გაასწორებს და ეგეთი პონტია ზუსტად რა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემები არსებობს ამ მიმართულებით და ეს პრობლემები უნდა აღმოიფხვრას. თავი ფიქრო ხომ მეგონი ხა დიდი მკერდი, დიდი ზომის მკერდი აღარ უნდა იყოს პრობლემა, იმიტომ რომ ბევრს მოწონს დიდი ზომის მკერდი. არა, მოწონს, მაგრამ სკოლებში მაინც მე უამრავი ადამიანი მშობლები წერენ ხოლმე ბავშვების, რომ აი ჩემი შვილი ესე და როიციან რომ ესეთი მიმართულებით მუშაობ რა, ეხა ჩაულობრად კონკურსი ჩავატარე და ეს იყო ერთგვარი პროტესტი, რომ ჩვენ გვაქვს დიდი მკერდი, ჩვენ არ ვართ ანომალიურები და ჩვენ ისეთები უნდა მიგვიღოს საზოგადოებამ, როგორებიც ვართ. ხო, როგორც არის სხვა ქვეყნებში, ეს ნორმალური, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეული ტიპის პრობლემები, ჩვენ მე კი არ უნდა საუბრობდე ხა ამაზე. უნდა საუბრობდნენ ჩვენი ქალთა უფლებადამცველი ორგანიზაციები, აი ეს ორგანიზაციები, რომლებიც გრანტებს იზიდავენ, ჭამენ და ჩვენი ჩივილით კი არ უნდა იზიდავდნენ გრანტებს, არამედ აი ამ ქალბატონებს, როდესაც აბულინგებენ, როდესაც შეურაცხყოფას აყენებენ, როდესაც ანომალიურებს უწოდებენ, მათი უფლებების დაცვაზე უნდა იზრუნონ. ან მეთანხმებით? და პირიქით ჩვენ გვერდით უნდა დაგვიდგნენ და არა ჩვენ გაგვაკრიტიკონ მაგის გამო. მაგრამ ეს არის გრანტების მოსაზიდი თემა, ძალიან ჩვეულებრივი, მაგრამ სხვათაშორის მე მათ მინდა უთხრა, რომ ჩვენი მეთოდები ამ მეთოდითაც, რაც ახლა მე საუბრობ და რაც მე გულწრფელად მართლა მაწუხებს და რაც რეალური პრობლემა არის, თქვენ ამ მეთოდითაც შეგიძლიათ რომ გრანტები მოიზიდოთ, მაგრამ შეგიძლიათ რომ ეს გრანტები ნახევარი შეჭამოთ და ნახევარი მოახმაროთ ამ საქმეზე. მთლიანად რო ჭამთ, რავი, ძალიან ბევრი გამოდის. დღესაც მე ძალიან პირდაპირი რესპონდენტი ხარ. ხო, ნუ ახლა მე სადმე ვიყო და არა პირდაპირი. ზოგადად პირდაპირობაჭებია კლესობას და აფერისტობას და მაიმუნობას. აი, ყველას აქ რაღაც სისუსტე ხა და დავარაუდოთ, შენს გექნება რა იმის სისუსტე. აი, შენ სისუსტე რა არის, ეგრო გითხრა. აა, რაო, შეიძლება ბევრი სისუსტე მაქვს, მაგრამ ესე ხაზგასმით და ტრაფარეტულად რა. მაგრამ თუმცა არაფერი გახსენდება. ხო, არა, ისეთი სისუსტე არაფერია. აი, ნუ ერთ-ერთი ეგ რას თქვი, რომ ძალიან იმეც მიცრუებენ ამ ბოლო დროს ადამიანები, რომ გიყვარს ენდობი და სისუსტე არის ჩემი ის, რომ შეიძლება ადამიანი იყოს ძალიან უახლოესი ჩემთვის. აი, მნიშვნელობა არ აქვს ვინ იქნება. ჩემთვის იყოს ჩემ გულში უახლოესი ადამიანი და სისუსტე არის ალბათ ის, რომ არ შემიძლია, რომ როდესაც ადამიანი გიღალატებს, ფულზე გაგცვლის და ასე შემდეგ, ან ფული არაფერ შუაში არ არის და უბრალოდ ვიღაცენებს აყვება და ვიღაცის მხარეს გადაიხრება და შენ მოგივწვანილებს, ეგრე რომ ვთქვა, ანუ იმასთან ვიყო ლოიალური, ეგ არ შემიძლია. ანუ აუცილებლად ჩემი რეაქცია არის ხოლმე სასტიკი, ვარ მაგ დროს შეუბრალებელი და მე რომ მიხვდებიან ხოლმე რომ აი მაპატიე და არასწორად მოიქეცე და შენაირი ადამიანი ამას არ მსახურს, მე ვეღარ პატიო. ეს უკვე დომისაკითხიც არის, იმიტომ რომ აღა ერთ ხერადგან გაგიცრებს იმეც ადამიანი, მე უკვე ვეღარ ენდობი და იმის მიერ დობა აღარ. ხო, მაგრამ არიან ისეთი, რომ დღეს ეჩხუბები, ხვალსაფებს იღებ, ზეგეჩხუბები, მაზე აგინებ, მე დანი დაძდებენ მოსაკო, რა ვიცი, ათასნაირი ვერსიები არსებობს. ეს აფერისტობა? აფერისტობა მარ ჩემთვის ეგეთ მიუღებელია რა. ნამდვილად მიუღებელია აფერისტობა, თუ არ ქსიამონებ ადამიანთან იქნება დასვა წერტილი და წახვიდე შენ გზას და ის გაუშვა თავის გზაზე, ვინც არ უნდა იყოს. კი. და ბოლოს კითხავ, ანუ რას უსურვებდი შენს თავს და სრულიად საქართველოს და ჩვენს მაყურებელს? ჩემს თავს უსურვებდი, ნუ, რა ვიცი, ალბათ ისეთი დავრჩე ბოლომდე რეალურად, როგორიც ვარ, ყოველგვარი სიყალბის გარეშე, ყოველგვარი აფერისტობის გარეშე, ესე რომ ვთქვათ, როგორიც ვარ მე ჩემი მეგობრებისთვის და როგორიც ვარ მე ჩემი მაყურებლისთვის, გულწრფელი ალალი და გულღია და რასაც ვფიქრობ იმას ვამბობ და როგორც ხასიათზეც ვარ, ისეთ ხასიათზე ვაყენებ ხოლმე რესპონდენტსაც და თვითონ მაყურებლებსაც. რაც შეეხება საქართველოს, ვუსურვებ მშვიდობას პირველ რიგში და გამთლიანებას და თქვენს გადაცემას ვუსურვებ ძალიან დიდ წარმატებას და რა ვიცი, კიდე თუ მომიწოთ, აი კონკურსეც დაგპატიჟებთ, თუ მობძანდებით და კიდე თუ მოგვიწოთ, მრავი აუცილებლად მოვალ და სხვათაშორის ეხა ფორმატი არ გაქვთ ისეთი და მე შეგვიძლია რომ კონკურსანტებით მოვიყვანოთ. აი მაგალითად ყველა თუ არა, მაგალითად გამარჯვებული მოვიყვანოთ პირველი ადგილი, ვიცემის მკერდი ვინც იქნება და ასე შემდეგ. მე მადლობა მინდა გადაგიხადა ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებ შენს საქმიანობაში, შენს კონკურსებში და ყველაფერში წარმატებას გისურვებ და მე დროებით გემშვიდობებით. მეც გემშვიდობებით, ნახვამდის.